მოგესალმებით. დღეს არის სამშაბათი რუბრიკა რისკ ფაქტორის დღე, როგორც ანონსიდან შეიტყვეთ, თიკო ფეიქრიშვილი და მისი გუნდი დაინტერესდა საქართველოს სკოლებში არსებული ვითარებით. მოგესალმებით, თიკო, გელოდებით მაგიდასთან. შარშანდელი სასწავლო წელი ჩვენ მსგავსი შინაარსის რეპორტაჟით დავიწყეთ და გვახსოვს საკმაოდ მძიმე სურათი. საინტერესო ამ ერთი წლის განმავლობაში შეიცვალა თუ არა რაიმე. ნამდვილად უკვე მესამე ეხება რისკ ფაქტორი ამ თემას, ეს არის კონკრეტულად სკოლების ინფრასტრუქტურა და სანიტარულ-ჰიგიენური მდგომარეობა. რაღაცები ნამდვილად შეცვლილია, თუმცა ჩვენ კიდევ გადავიღეთ ისეთი სკოლები, სადაც არათუ სწავლა საერთოდ მასთან ახლოს გავლაც კი შეუძლებელია. ამის საფუძველი კიდევ ერთი გახდა ის, რომ ზაფხულში, კონკრეტულად ივნისის თვეში სახალხო დამცველის რწმუნებულებმა გააგზავნა რწმუნებულები ქვემო ქართლის რამდენიმე სკოლაში და მათ აღწერეს ის მდგომარეობა, რაც იქ დახვდათ. ეს წერილი გადაგზავნილია როგორც განათლების სამინისტროში, ისე შესაბამის მუნიციპალიტეტებში. ეს გაკეთდა იმიტომ, რომ ახალ სასწავლო წელს ეს სკოლები შეხვედროდნენ უკეთეს გარემოში. რეაგირება მოყვა თუ არა, ეს ვნახოთ უკვე რეპორტაჟში ასევე ეთმობა ადგილი უკვე ჩვენი შვილობილი მგონია სკოლა ეწერის, რომელიცაც მესამედ ვაშუქებთ, რომელიც ავარიულ შენობაში არის წლების განმავლობაში და როგორც მოსწავლეები ისე პედაგოგები და დირექტორი ითხოვს, რომ ბავშვები გადაიყვანონ უსაფრთხო გარემოში. ვნახოთ რა შეიცვალა ჩვენი ბოლო გადაცემის შემდეგ და როგორ აგრძელებენ სწავლას სკოლის მოსწავლეები სხვადასხვა რეგიონში. 2018-2019 სასწავლო წელს მოსწავლეები და პედაგოგები 189 ავარიული და 11 ახალი სკოლით ხვდებიან. სულ საქართველოში 2087 საჯარო სკოლაა. მძიმე მდგომარეობა განსაკუთრებით მაღალ მთიან რაიონებში მდებარე საგანმანათლებლო დაწესებულებებს აქვთ. თუმცა წელს 2018 წლის 18-დან 28 ივნისის ჩათვლით საქართველოს სახალხო დამცველის რწმუნებულების მიერ ქვემო ქართლის რეგიონის 10 საჯარო სკოლაში განხორციელებული ვიზიტის შედეგად გამოიკვეთა, რომ საგანმანათლებლო დაწესებულებები განსაკუთრებით მძიმე მდგომარეობაშია და ინფრასტრუქტურის, წყალმომარაგების, სანიტარულ-ჰიგიენური პირობების მხრივ არასათანადო და რიგ შემთხვევებში უმძიმეს პირობებში ფუნქციონირებს. ერთ-ერთი ასეთი სკოლა, რაც სახალხო დამცველის რწმუნებულმა მოინახულა ზემო ყულარია, მარნეულის муниципалитетში. Ну вот вы видите же, что в каком состоянии заремонтован, да? Игрос, туалеты, изошия. Скали туа кам сколас? Шигнит харари. На улице есть, а внутри нету воды. Да бабушаби кучаши мидиан рудалио? Да. Кучаши раек. Да, около школы, недалеко от школы. Дети здесь очень плохие условия учатся. Но здесь никакой условий нету. Ну, вода нету, у нас забирает вода. Туалет у нас ходит. Ну, учителей здесь нету. Ничего нету здесь. И плохой там очень состояние плохо. სახალხო დამცველის რეკომენდაციაში, რომელიც განათლებისა და მეცნიერების მინისტრს, ასევე შესაბამის მუნიციპალიტეტებს გაეგზავნა, აღწერილია ის მდგომარეობა, რაც მაგალითად ზემო და ქვემო ყულარის სკოლებშია. სოფელ ზემო ყულარის სკოლას საკუთარი ტუალეტი არ აქვს. ამის გამო პედაგოგები და მოსწავლეები სკოლის მიმდებარე ტერიტორიაზე კერძო პირის კუთვნილ ფართში განთავსებულ ეგრეთ წოდებული თურქული ტიპის ტუალეტით სარგებლობენ. ტერიტორია არ არის შემოსაწყლი და აღნიშნულ საპირეპაროშეთი გამლელებით სარგებლობენ. ტუალეტის ნაგებობა ამორტიზირებულია, მის კონსტრუქციული მთლიანობა დარღვეულია. ერთ მხარეს ჩამონგრეულია კედელი, ჭერში დიდი ღარებია, კარები მორყეულია, ჩამოდის წყალი. ტუალეტში არის ანტისანიტარიული მდგომარეობა. შენობის გარშემო ბუჩქები და მაღალი ბალახია, რაც ქვეწარმავლების არსებობის საშიშროებასაც ქმნის. სოფელზე ვაფშე არ არის წყალი. მართლა? და სკოლასაც არ არის. არა. არც სასმელი. სახლზე არ არის წყალი, სკოლაში როგორ იქნება წყალი? უფრო მძიმე აღწერა აქვს ქვედა ყულარის სკოლას. სკოლის ტუალეტის კედლები დაბზარულია. წვიმიან ამინჩის სახურავიდან ჩამოდის წყალი. ტუალეტის იატაკზე ფიქსირდება ფეკალური მასები. არ არის ვენტილაცია. ყულარის სკოლის ტუალეტებში პრივატულობა არ არის დაცული. ისევე როგორც არ არის მოწესრიგებული ჰიგიენური პირობები. დირექტორის განცხადებით აღნიშნული სკოლის ტუალეტით უცხო პირებიც სარგებლობენ, რადგან სკოლის ეზო არ არის სათანადოდ შემოღობილი.
სოფელ ყულარის სკოლის დირექტორმა და სოფელ იმედის საჯარო სკოლის მასწავლებლებმა და მოსწავლეებმა აღნიშნეს, რომ ისინი ხშირად თავს არიდებენ სკოლის ტუალეტში შესვლას. რიგ შემთხვევებში ნაგვის ურნის არარსებობის გამო ტუალეტის ჯიხურში გამოყენებულ ჰიგიენურ ნივთებს თავად ინახავენ და მოგვიანებით აგდებენ. სახალხო დამცველის რწმუნებულები იმყოფებოდნენ დმანისშიც. რთული მდგომარეობა, რაც რეკომენდაციაში აღწერეს, მინისტრისთვის გაგზავნილ წერილში დეტალურად წერია. დმანისის მუნიციპალიტეტის ნომერ 1 საჯარო სკოლა. მოუწესრიგებელია კანალიზაციის სისტემა. ფეკალური მასები ამოდის სკოლის ეზოში, რაც ქმნის ანტისანიტარიულ მდგომარეობას. სასკოლო ტერიტორიაზე დგას მძაფრი სუნი. აღსანიშნავია, რომ სკოლის ეზოს ესაზღვრება საბავშვო ბაღი, სადაც ასევე დგას ანტისანიტარიული სუნი, რაც პრობლემებს უქმნის საბავშვო ბაღის აღსაზრდელებსა და გამართულ სასწავლო პროცესს. დმანისში ჩასულ ჩვენს გადამღებ ჯგუფს კანალიზაცია გადაკეტილი დახვდა, თუმცა მდგომარეობა არ შეცვლილა. 250 მოსწავლიანი სკოლა საკანალიზაციო სისტემით ვერ ისარგებლებს. წინააღმდეგ შემთხვევაში ფეკალიები ისევ ეზოში ამოვა. აი ეს კანალიზაცია, რომელიც გადის ბაღიც იგივე სუერთდება, ბაღის კანალიზაცია, სკოლის საბავშვო ბაღია და იქ გაიჭედა რაღაცა და ამიტომ რომ აქ არ მოხდეს, ამას ჩავკეტავთ ისევ რა. სწორედ ეს რეკომენდაცია იყო, რომ ეზოში კანალიზაციის მილს აქვს პრობლემა, ამოდის და ეს ფეკალური მასები ხდება ღიად ეზოში. რაც რის შედეგადაც არის ძალიან ცუდი სუნი და ბავშვებისთვის არის ძალიან ჩვენთან არ ამოდის, ამოდის ბაღის ეზოში. თქვენს ეზოშიც ამოდის, ეს კუთხეში შეიძლება კუთხეში, ახლა მე არ ვიცი იმ დროს არ ვიყავ როცა ეს ჩაისა, ხო და ამიტომ გვაქვს ჩვენ აქ ამას არ ვიხმართ. აი ამიტომ არ ვიხმართ, ხო. საკანალიზაციო სისტემის გარდა სერიოზული პრობლემის წინაშე დგას სკოლის შენობა. დაბზარული კედლებით, დაზიანებული ჭერით, დამტრეული იატაკით. აი ეს კედლები არის ძალიან ბზარიანი. დაბზარული, აი ჭუჭრუტანა ჩანს, რო გაიხედავ, ჩვეულებრივი ბზარია, თქვენ შეხედავდით. არ არის? მაგრამ გარეთ ჩანს რამე? აი, სივრცე ჩანს, კი, და გარეთ ჩანს ბალახი. შეხედეთ კარგად. ეს ალბათ იმის რაც არის ზღვარი, რაც იყოფა ეს მხარე და ეს მხარე არის ძალიან დაზიანებული. იციან ამის შესახებ? არ ვიცი. მე ამ მხარეს სასწავლო პროცესს გავკეთე. კი, როგორ არა, ახლა ეს იცით რა, ეს ჩვენი გარემონტებული ხო არ არის, სკოლის გარემონტებული ხო არ არის? დიახ. ეს ჩვენი გარემონტებული. ეს ნახეს და მიუხედავად ამისა, ალბათ, მე არ ვიცი. თან დაინახეთ ხალხიც და ზოგადად ჭერი არის ძალიან ცუდ მდგომარეობაში. ავარიულ შენობას საფრთხის შემცველი კიდევ ერთი გარემოება ემატება ელექტროგაყვანილობა, რომელიც სკოლის მთელს დერეფანსა და საკლასო ოთახებში კუსტარულადაა გაყვანილი და იქ მყოფი თითოეული მოსწავლისა თუ მასწავლებლის სიცოცხლისთვის საფრთხეს წარმოადგენს. ელექტროსისტემა, აი რა მოვიწიოთ, არის ღია დაკინთან. არ არის აშში ბავშვებისთვის. არა, იმიტომ რომ აქ ყველგან სადენები ისეა დახურული, რომ ამ სადენებს არაფერი არ შეეხება და ისე მუშაობენ. აი იქით ამ ხარი რემონტდება და მე უკვე ამასაც მიყვებიან. აქ არის ძალიან პოსტარულად თვითონ განაწილებული. იზოლაცია სრულად აქვს, რამდენადაც ვიცი, იმიტომ რომ ჩვენ ყველგან აი ხელი დადებული გვაქვს ყველა იმაზე, როდესაც აქეთ ამ ხარი გადმოვედით, ჩვენმა მნემ და იმათმა ყველგან დაადეს ხელი, რომ სადმე ხო არ ატარებს იმასო. ეს შემოწმე კი ხელი დაადეს კი. ხელის დადებით შემოწმებული ელექტროსადენები აღარ გადამოწმებულა სწავლის დაწყებისთვის. საფრთხის შემცველ სკოლის შენობაში სწავლა 250 მოსწავლემ უკვე დაიწყო. ჩვენი შესწავლისას გამოჩნდა, რომ სკოლის მოსწავლეები საუბრობდნენ ამ პრობლემებზე და ამბობდნენ, რომ მხოლოდ უკიდურესი საჭიროების შემთხვევაში სარგებლობენ საპირფარეშოებით, წყალი მოაქვთ სახლიდან, ან არ მოაქვთ სახლიდან და მთელი დღის განმავლობაში ისინი განათლებას იღებენ ისე, რომ მათი მისაწვდომობა არა მხოლოდ სასმელ წყალზე, არამედ ტექნიკური მოხმარების წყალზეც შეზღუდულია. ეს, რა თქმა უნდა, აისახება როგორც განათლების ხარისხზე, ასევე ამ ბავშვების мотиваციაზე, რომ მიიღონ შესაბამისი განათლება და რა თქმა უნდა ეს ნეგატიურად აისახება ზოგადად სკოლაში არსებულ ვითარებაზე, რადგან ეს პრობლემა ეხებათ ბავშვებს და ეხებათ იქ დასაქმებულ პედაგოგებსა თუ სკოლის ადმინისტრაციასაც. 2018 წელს 528 სკოლას ჩაუტარდა სხვადასხვა სახის სარემონტო სამუშაოები. განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ინფრასტრუქტურის განვითარების სააგენტოში ამბობენ, რომ ახალი სასწავლო წლიდან საფრთხის შემცველი გარემო არც ერთ სკოლაში აღარ არის.
ვიცით რომ სკოლა ანავარიულია, ან რაღაც ძალიან სერიოზული პრობლემები აქვს ისეთი, რომელიც ან ბავშვების უსაფრთხოებას უქმნის პრობლემას, ან დაუშვათ სასწავლო პირობა ისეთი, რომ ბავშვების აუტანელია იყოფნა, ასეთი რამე მე არ მახსოვს. ამას ცალსახად გეტყვით, რომ ესეთი გაყოფა არ არსებობს და მიკერძოება, რომ ვიღაცას რამდენჯერმე უკეთებთ რემონტს და საერთოდ ვიღაც არ გვაქვს. აქ როგორ შევა და გეტყვით რა, ჩვენ ჯერ ერთი ჩვენ თვითონ გვაქვს ბაზა, რომელიც სულ განახლებადია და ჩვენი ზედამხედველები და ჩვენი სამსახურები დადიან და ნახულობენ ამას ვანახლებ და ვიცით რომელ სკოლაში რა პრობლემა გვიდგას. სახალხო დამცველის რეკომენდაციაში მითითებული სკოლების გარდა მძიმე ინფრასტრუქტურული მდგომარეობით შეხვდა ახალ სასწავლო წელს ქალაქ რუსთავში მდებარე რამდენიმე საგანმანათლებლო დაწესებულება. 475 მოსწავლიან მე-17 საჯარო სკოლაში სწავლა რთულ ინფრასტრუქტურულ გარემოში დაიწყო. დაბზარული კედლები, ჩამონგრეული კიბის უჯრედები, საფრთხის შემცველი ელექტროგაყვანილობა. რამდენად უსაფრთხოა მაინც როდესაც ჩანს ვიზუალურად, ეს უკვე ჩვენზე მაშინ მთლიანად უნდა შეიცვალოს, იმიტომ რომ აქ ესე დაგხვდა და გადის ხო ჩამქროლებია რაღაცა ამას ვერ შევცვლით სპეციალისტის გარეშე ინფრასტრუქტურის სამინისტროს მიმართე და როდესაც იყვნენ მოსული წინა სარემონტო სამუშაოების დროს ვაჩვენე პირადად რა პრობლემებიც არსებობდა ნუ რა თქმა უნდა იმედები იყო რომ აი შემდგომ უკვე სხვა პრიორიტეტს განსაზღვრავდნენ და შესაბამისად ველოდებით იმიტომ რომ ეს ძალიან დიდ თანხებთან არის დაკავშირებული. საჯარო სკოლას პრობლემები აქვს სპორტული დარბაზის უსაფრთხოებასთან დაკავშირებითაც, როგორც სკოლის შენობაში, ისევე ეზოში. მეორე სართულზეა სპორტული დარბაზი, ისიც რეაბილიტაციო და გარეთ გვაქვს ღია მოედანი. ეს ღია მოედანიც გასაკეთებია. კი, უკვე სარეაბილიტაციოა, წელს ავხსენით ის საფარი, რომელიც იყო უკვე დაზიანებული და ვფიქრობთ, რომ ახალი გავაკეთოთ. მწვანე საფარი. გასარემონტებელია. 62 წლის შემდეგ აქ სრული რეაბილიტაცია არ ყოფილა. როგორც შენობა ისე ელექტროგაყვანილობა მძიმე მდგომარეობაშია რუსთავის 26-ე საჯარო სკოლაში. ჭერიდან ბათქაში ცვივა, მოუწესრიგებელია სველი წერტილები, დაბზარულია კედლები. ეს ჩემი აშენებული არ არის, ეს ასე იყო აშენებული 59 წლიდან. სინგარები როგორც ალაგია, მათ შორის ნალესია, ნალეს ხო ვერ გავაკრობთ არა. და შესაბამისად მიმართეთ ვინმეს რომ აი ესეთი პრობლემა გაქვთ, ჭერიდან ვარდება ეს ბათქაშია თუ სინკარი თუ ნატეხის. ბათქაში თავისით აქ არ ჩამოვარდნილა, აქ ჩვენთან ჩამოყარეთ და ხდება ამოშფოთეთ. იმიტომ ჩამოყარეთ რომ პრობლემა ის იყო რომ წყალმა გაჟონა, წყალი რო ჩამოვიდა გაფუჭდა, ჩამოყარეთ ამოილესება და დასრულდა. როგორც ირკვევა რუსთავის 26-ე საჯარო სკოლის მოსწავლეებსა და მასწავლებლებს ინფრასტრუქტურის სააგენტოდან მიღებული წერილის საფუძველზე აეკრძალათ შენობის კონკრეტულ მონაკვეთში გადაადგილება. აი რაღაცა ესეთი ექსპერტიზის დასკვნა არ არის, მაგრამ ჩვენ გვაქვს მარტო წერილი ინფრასტრუქტურის რომ აი რაღაც ნაწილში ვთქვათ მიმდინარეობდეს მეცადინეობა და სასულიერად რაღაც ნაწილში არ მიმდინარეობდეს მეცადინეობა. არ მიმდინარეობდა სასულიერად. აი იქ მისიქეთ არ მიმდინარეობს სასწავლო პროცესი. მხოლოდ აქეთ 64 ვიყენებთ. სკოლის შენობის საშიში მონაკვეთი სათანადოდ შემოსაზღვრული არ არის. ამდენად თითოეული მოსწავლის შესაძლოა საფრთხის შემცველ ტერიტორიაზე მოხვდეს. ისევე როგორც კუმისის სკოლის სპორტულ დარბაზში, რომელიც წლებია ავარიული სტატუსის გამო დემონტაჟს ექვემდებარება, თუმცა დანგრევა ვერ მოხერხდა, ვერც სპეციალური ლენტით შემოსაზღვრა. ამიტომ დარბაზთან მიახლოება როგორც სკოლის შენობიდან, ისე ეზოდან უპრობლემოდ არის შესაძლებელი. საძირკველი არ არის მყარად გაკეთებული, როდესაც გაკეთდა სპორტული დარბაზი. ამიტომ დაიწია ეს არის ქვა, საკმაოდ ძიმე ქვა. რაც არის ეს. ამ სიმძიმეს ვერ უძლებს ის საძირკველი. ეს შეიძლება ჩამოიშალოს. ის არის ბზარებია ძალიან დიდი და ეს კედელი შეიძლება საერთოდ ჩამოინგრეს. შესაძლებელი არის. ეს როცა ბავშვები იმყოფებიან. აქ არის ბავშვები აქ არ იმყოფებიან. მინდავარ ტერიტორიას ხათამაშობენ და არა, აქეთ დარაჯი არის და შემოღობილი გვაქვს, იციან, რომ აქეთ არ უნდა გამოვიდნენ და თამაშობენ იქეთ მხარეს. არა. ახლა ღია, ანუ ამ წამს შემოღობილი არის. ამ წამს ღია არის სასწავლო პროცესი, რომ დავიწყებთ კი ბატონო.
წლების განმავლობაში ავარიულ შენობაში უწევდა განათლების მიღება წალენჯიხის რაიონის სოფელ ეწერის ერთადერთ საჯარო სკოლის მოსწავლეებს. იმის მიუხედავად, რომ მათთვის ახალი სკოლის აშენება 10 წლის წინ იყო დაგეგმილი, ის ჯერ კიდევ არ აშენებულა. გასული წლის 50-იან წლებში აშენებული კოლმეურნეობის შენობა ბოლო 20 წელია ავარიულად ითვლება. ეწერის სკოლის 90 მოსწავლის უსაფრთხოება არაერთხელ გამხდარა რისკ ფაქტორის თემა. პროექტირება უკვე დამთავრებულია და რეალურად გადაცემულია, ახლა ტენდერი დამთავრდება ძალიან მალე და ეწერის სკოლის მოწესრიგება მთლიანად დასრულდება. ჯერ კიდევ შარშან ეწერის სკოლის მოსწავლეებმა სწავლა ნგრევის პირას მისულ შენობაში დაიწყეს, თუმცა ზეწოლის შედეგად მათი გადაყვანა სწავლის დაწყებიდან რამდენიმე დღეში მოხდა. 2016 წელს ჩამოვიდა ინფრასტრუქტურის სააგენტოს წარმომადგენლობა, რომლებმაც ვიზუალური დათვალიერების ნიადაგზე დაასკვნა, რომ სკოლა არის ავარიული. ამის შემდეგ სკოლა კიდევ 1 წელი იყო ამ შენობაში და ამ ავარიულ შენობაში და იმედის არხით რომ გავიდა ჩემი ინტერვიუ და რეპორტაჟი ამ სკოლაზე, ამის შემდეგ საკმაოდ დიდი გამოხმაურება მიიღო სკოლამ. იმავე წლის სექტემბრისთვის იყო განკარგულება, რომ ერთ კვირაში უნდა დაგვეცალა სკოლის შენობა და აღმოჩნდით ჩვენი სოფლის 2 შენობაში განთავსებული. მართალია იქ სივიწროვეს განმიცდით, მაგრამ ხიფაც ისევ სივიწროვეჯობია. ახალი სკოლა ჯერ არ აშენებულა, ამიტომ სკოლის მოსწავლეები დროებით სოფლის გამგეობასა და ძველ ამბულატორიის შენობაში გადაანაწილეს. სწავლისთვის შეუსაბამო პირობების მიუხედავად სკოლამ რამდენიმე საკლასო ოთახის მოწყობა, ელექტროენერგიის გაყვანა, სველი წერტილების მოწყობა საკუთარი ხარჯებით შეძლო. შენობა სკოლის მოსწავლეებისთვის განკუთვნილ არანაირ სტანდარტს არ აკმაყოფილებს, თუმცა სწავლის დაწყება მათ წელსაც ამ გარემოში მოუწევთ. ისევე როგორც ბოლო 11 წლის მანძილზე, წელსაც ელოდებიან, რომ სოფელს ახალი სკოლა ექნება. ახალ თანამედროვე შენობას განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს წარმომადგენლები წელსაც შეპირდნენ, ისევე როგორც შარშან და იმის წინა წლებში. ეწერის სკოლაში ჩვენ აღარ გავაკეთებთ რეაბილიტაციას და ავაშენებთ ახალ სკოლას. იმედის და დაბრუნდა პირდაპირ ეთერში ჩვენ შემოგვერთა განათლების, სპორტის, მეცნიერების, კულტურის მინისტრის მოადგილე ირინა აბულაძე. მოგესალმებით, კაპიტანო ირინა. ჩვენ საუბრობთ დღეს იმ ძიმე ინფრასტრუქტურულ მდგომარეობაზე, რითიც გუშინ სასწავლო წელი დაიწყეს ბავშვებმა. სოციალურ ქსელებში, ტელევიზორში ყველას ძალიან გვიხაროდა, როდესაც უყურებდით, რომ პატარა ბავშვები, ლამაზები, ლაღები შედიოდნენ სკოლებში და ეს სკოლებიც იყო ძალიან ლამაზად გამოიყურებოდნენ, თუმცა ჩვენ აბსოლუტურად სხვა სკოლები დავიღეთ, სადაც არ მგონია, რომ რომელიმე მშობელს ან მის შვილს უხაროდეს 1 სექტემბერი, ესე დაწყების თარიღად რომ მოიხსენიოთ, სკოლა. რატომ არის ამხელა განსხვავება თუნდაც დედაქალაქისა და რაიონის სკოლებში, ან თუნდაც ავარიულ და ახალაშენებულ სკოლებში? რატომ ხდება, როდესაც ესეთ არათანაბარ პირობებში უწევს ჩემ შვილს და თქვენ შვილს სწავლა? მოგესალმებით პირველ რიგში, თქვენი ეთერით ულოცავს სწავლის დაწყებას ჩვენს მოსწავლეებს, მშობლებს და ყველა იმ ადამიანს, ვინც ძალიან ბევრი წელი ამ სისტემისთვის შრომობს. პრობლემა ნამდვილად ძალიან დიდია. გუშინ ვიყავით ორტიზას სკოლაში, გორის მუნიციპალიტეტში. სკოლას ჰქონდა 100 წლის იუბილე და ამ სკოლის დაარსება, ასე ვთქვათ, მოხდა სოფლის დონეზე, ასე ვთქვათ, ერთ-ერთ პატარა სახლში. შემდეგ ეს შენობა დაიწვა 90-იან წლებში საერთოდ განადგურდა, სწავლობდნენ საშინელ პირობებში და გუშინ გაიხსნა ახალი სკოლა, სადაც სწავლობს 240 მოსწავლეზე გათვლილი და ძალიან კარგი განწყობა იყო. ბოდიში შეგაწყვეტინებთ, ეს ძალიან კარგი ისტორია გვიამბეთ. თქვენ ახლა მეც აგიკითხავთ ეწერის მოსწავლის წელს, რომელიც პერმანენტულად უკვე მე-3 სასწავლო წელი იწყება, გვწერს და გვწერს. პირველი წერილი 2017 წლის. სანამ დაიწყებთ, ნიკო, ვიტყვი, რომ ეწერის სკოლა, რომ ესეთ მდგომარეობაში იყო, მოსწავლემ მოგწერა, რომ გეხვეწებითო, მიშველითო, აღარ შემიძლია, მეშინია სკოლაში შესვლა. მერვე კლასელმა ბავშვმა მოგწერა და მადიტომ ჩავედით პირველად გადასაღებად. შემდეგ მეორე და ეხლა კიდევ გწერს ოღონდ სხვა მოსწავლე. შემდეგ, ნუ მოკლედ ჩვენ ეთერში რაც გავიდა ეს რეპორტაჟი, ცხადია მყისიერი რეაქცია მოყვა, სკოლა დაწერეს და ამბულატორიაში გადაიყვანეს. გადის პერიოდი 2017 წელს კვლავ წერს ეს ბავშვი, რომ გაუსაძლის პირობებში ვართ და ახლა უკვე წელს 2018 წელს კიდევ ერთხელ წერს ეს მოსწავლე, რომ ცხადია, კარგია, რომ ამბულატორიაში ვარ და ბათქაში არ მეცემა და საფირფაროშთან კანალიზაციის სუნი არ ამოდის, მაგრამ
მაგრამ ვიცით რომ გადარიცხულია ფული, ბიუჯეტიდან გადარიცხულია უკვე ფული. 2018 წელს სკოლა უკვე უნდა გაიხსნას. არც არემონტო სამუშაოა დაწყებული და არც პატრონი ყავს, არც ერთ მოსწავლეს ამაზე რა პასუხს გასცემთ მათ. ისინი ახლა გვიყურებენ. ეწერის სკოლისთვის ახლა მე გამიჭირდება სიუჟეტში ნახსენებ ყველა სკოლაზე, ასე ვთქვათ, პასუხის გაცემა, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ჩვენ, ასე ვთქვათ, ახალმა მენეჯმენტმა ახლა დავიწყეთ ამ პრობლემების შესწავლა, მაგრამ წლის ბოლოსთვის გვექნება წლის ბოლოს უკვე სკოლა მზად უნდა იყოს, აშენებული უნდა იყოს და ეს არის მენეჯმენტის პრობლემა, ნანიკო, იმიტომ რომ განათლების სამინისტროს მხრიდან სატენდეროდ თანხა გადაცემულია სკოლაზე, სკოლამ უკვე გამოაცხადა ტენდერი. ჩემი ინფორმაციით დღეს თუ ხვალ სრულდება ტენდერი უკვე სკოლის რეაბილიტაციაზე. ხა რატომ არ დასრულდა 18 წლის სასწავლო წლისთვის და რატომ იქნება ეს 19 წლის კონტროლებთ უკვე ადამიანს, კომპანიას, ვინც ტენდერს ტენდერის პროცესია შესაძლოა. კი, რა თქმა უნდა, სატენდერო ვადები არსებობს. სახელმწიფოს შესყიდვების შესახებ კანონი არეგულირებს ამ მთელ სიტუაციას, ასე ვთქვათ. გინდაც ის კომპანიები რომ რამდენ ფასზე მოიგებენ, ან ასე ვთქვათ, იქ გაწერილია ხელშეკრულებაში არც ფასი და არც კომპანია ალბათ მნიშვნელოვანი არ არის, როდესაც ამდენი წელია ბავშვები ელემენტარულ უსაფრთხო გარემოს ითხოვენ. მე მგონი აქ უფრო მეტი მოდი ეწერის მსგავსი ავარიული შენობებზე ზოგადად გადავიდეთ. პრობლემა არის მოგვარებული, თუმცა დაგვიანებით, იმიტომ რომ თუ იყო დაპირებული, რომ 2018 წლის სასწავლო წლიდან უნდა დაწყებულიყო, ეს ცხადია ვერ მოხდება, მაგრამ 2019 წელს მოხდება, იმიტომ რომ ტენდერი უკვე შედგა. და როგორ შედგეს, უნდა ჩაიშალოს ტენდერი და უნდა გამოცხადდეს თავიდან. შეიძლება ვერ ჩვენ ვერაფერს ვერ ვიზამთ. ქალბატონო ირინა, მსგავსი ავარიული სკოლა არის 199 საქართველოს მასშტაბით, გასაგებია რომ კონკრეტულ სკოლებთან დაკავშირებით შესაძლოა პასუხები არ გქონდეთ, იმიტომ რომ თქვენც რამდენიმე კვირა არაც დაინიშნეთ ამ თანამდებობაზე, თუმცა ზოგადი პოლიტიკა რომ აგვიხსნათ 199 ავარიული სკოლა არსებობს ქვეყანაში. მე მაგალითად სწავლობდი სკოლაში, სადაც ყოველ წელს კოსმეტიკური რემონტი გვიკეთდებოდა და ესეთი სკოლები თბილისში ბევრი არსებობს. ამის პარალელურად სხვა ბავშვები აბსოლუტურად სხვა რეალობაში ცხოვრობენ. პრიორიტეტები როგორ ნაწილდება? კარგი კითხვაა. იმიტომ რომ ბავშვები არიან, ვისაც საპირფარეში არ აქვთ და თავზე ჭერი ენგრევათ და მეორეს მხრივ არიან ბავშვები, რომლებიც საკმაოდ კარგ პირობებში სწავლობენ. განმეორებითი კოსმეტიკური რეაბილიტაციების შემთხვევაში ეს საკითხი შეგვიძლია რომ მოვიკითხოთ და ამაზე მე მაქვს ინფორმაცია რომ ასეთი რამ არ კეთდება. გარდა იმ შემთხვევებისა, თუ თვითონ სკოლას აქვს რაღაცა ეკონომიების ხარჯზე მორჩენილი რაღაცა თანხა, რომელსაც თვითონ თავისი ბიუჯეტიდან ხარჯავს. ავარიული სკოლები ამ შემთხვევაში ჩვენ და არავითარ შემთხვევაში არ უნდა აუკრძალოთ სკოლას თავის საკუთარი გარემოს გაუმჯობესება, იმიტომ რომ ეს თანხა მას მორჩა, მოიძია, შეიძლება გრანტი მოიძია, ამას პირიქით წახალისება უნდა. რაც შეეხება ავარიულ სკოლებს. ეს 199 სკოლა ალბათ უფრო მეტია, ეს არის ჩაშენდელი მონაცემები, მე უბრალოდ დავაწყებ ეს არის, როდესაც სახალხო დამცველმა გამოითხოვა მონაცემები განათლების სამინისტროსთან, თუმცა მას შემდეგ ახალი მონაცემები ჩვენ აღარ კი ბატონო, ახალი მონაცემები გვექნება, პირველადი მონაცემები წლის ბოლოს და სრული ინფორმაცია გვექნება გაზაფხულზე. ეს 199 სკოლა. იცით რა, მოდი ესე ვთქვათ, ეგ ინფორმაციაც არის გადასამოწმებელი. ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ ასე ვთქვათ, ავარიულობას აქვს რამდენიმე ხარისხი, ხო? ეს უნდა შეამოწმოს სპეციალისტებმა. მაშინ იყო 42 სკოლა, მე შეგახსენებთ ქალბატონო, რომელიც არ ექვემდებარებოდა საერთოდ აღდგენას და დემონტაჟს ექვემდებარებოდა. 42 სკოლა იყო შაშანდელი მონაცემებით, ამიტომ წელს რადგან თქვენც არ ჩაკეტარებიათ კვლევა და აღარც სახალხო დამცველს გამოთხოვეთ, ჩვენ ინფორმაცია აღარ გვაქვს. ზეპირ ინფორმაციით, ინფრასტრუქტურის სააგენტოს ინფორმაციით, ეს არის დაახლოებით 50-მდე სკოლა, რომელიც არის ურთულეს ავარიულ მდგომარეობაში და პრაქტიკულად 51-52 სკოლის მოსწავლე არის გაყვანილი სხვა ალტერნატიულ ფარჩი დროებით. როგორც ეს სოფის ამბულატორია და ის გამგეობები, რაც ჩვენ კერძო ფართი, ნებისმიერი ფართი ახლა არის იქაც. იცით რა, ის უკვე მუნიციპალურ დონეზე რაც არის შესაძლებელი, მთავარი არის რომ ისინი არიან უსაფრთხო. ანუ სადაც ინგრევა შენობა, იქ მოსწავლეები ახლა არ არიან ამის არ არიან, სადაც ახლა არის უმძიმესი, უკიდურესი მდგომარეობა, სადაც შეიძლება სკოლა ჩამოინგრეს, მაგ სკოლებში მოსწავლეები არ არიან. პირადად მაქვს ნანახი დმანისის სკოლა, რომელიც ჩვენ ვაჩვენეთ, ეს არის სპორტული დარბაზი, კუმისის სკოლა, ზუსტად მახსოვს, ეს არის სპორტული დარბაზი, რომელიც არის მიბმული სკოლა. ეს იყო რეპორტაჟში, ალბათ ადევნებდით თვალყურს. არანაირი შემოფარგლული ინსტიტუტი არ არსებობს, რომ ბავშვები არ შევიდნენ და თვითონ დირექტორი ამბობს, რომ სინკარი რომ არ შეიძლება ჩამოვარდეს და ამიტომ არ ვუშვებთ, იმიტომ რომ ამაზე დასკვნა არის, რომ ეს არის ავარიული. როდესაც წლებია გადაიკეტოს აუცილებლად თუ არის ესეთი ფართი. ისიც ამბობს, რომ უნდა გადაიკეტოს
თქვენც ამბობთ რომ უნდა გადაიკეთოს, მაგრამ გადაკეტილი არ არის, მაგ სკოლასაც სამჯერ ვიღებთ და ბავშვები საფრთხის შემცველ გარემოში იწყებენ სწავლას. აი ამაზე პასუხისმგებელი ვინმე არსებობს და პასუხისმგებელი ამ შემთხვევაში აუცილებლად არის განაწილებულია პასუხისმგებლობა წყალმომარაგების და სანიტარიის მიმართულებით. ეს არის სკოლის ადმინისტრაციის და მუნიციპალიტეტების თემა, იმიტომ რომ განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო ამას ვერ აგვარებს. ინფრასტრუქტურის მიმართულებით, ინფრასტრუქტურის სააგენტომ უნდა გასცეს რეკომენდაცია ფართის გადაკეტვაზე და ადმინისტრაციამ უნდა მოახდინოს. ეხლა აი რასაც უყურებთ, აი ეს ჩატეხილი შუშა, აი ამას სანამ განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო გაიგებს უზნაძის 52 ნომერში, რომ აი შუშა ჩატეხილია, იქ შეიძლება რაღაცა მოხდეს. ამიტომ ეს არის უმნიშვნელოვანესი და ამ ეთერითაც კიდევ ერთხელ ვიტყვი. ახალი რეფორმების და მიდგომების ფარგლებში სკოლის დირექტორზე გაკეთდება ძალიან დიდი აქცენტი გაძლიერების და ასევე პასუხისმგებლობების ნაწილში. უნდა მოვიდეს თქვენთან ჯერ ამ მაგას ამბობთ. ჩვენთან პრობლემა მოვა, ის პრობლემა უნდა მოგვარდეს ადგილზე. იცით რა, სულ ამბობენ ხელმძღვანელები, დირექტორები, ვისთანაც ჩვენ გვაქვს შეხება და ვისაც ვესაუბრებით, რომ ფული არ აქვს სკოლას იმისთვის, რომ გამოცვალოს მინა, ფული არ აქვს სკოლას იმისთვის, რომ თქვენ ნახეთ რუსთავის 2 სკოლა, რომელსაც პირდაპირ აქვს სადენები გარეთ გამოტანილი, ყველა ბავშვს შეუძლია, ყველა ბავშვს შეიძლება არ აქვს გვეუბნებიან ინფრასტრუქტურაში. მე გეუბნებთ რეპორტაჟში, რაც მოყვა დირექტორმა, ხალხო, მე სხვანაირად ვერ გადავამოწმებ, მე ხომ მონაპოლს გიყვებით. ადმინისტრაციის გასაგონადად საუბრობთ. ელექტროენერგია ისეთი ნომერი 1 არ არის, რომ ბავშვმა რომ უსაფრთხოდ იგრძნოს თავი. დირექტორმა თქვა რომ მე ხელი მოკიდა და არ უწყავსო. თითი დავადეო და არ ურტყავს და ამიტომ შეიძლება რომ ბავშვი შემოდესო. აი ესეთი დამოკიდებულება უბრალოდ რაც არის ახლა ამ კონკრეტულ შემთხვევაში რა რას დაადო თითი, მაგრამ შეიძლება არის კაბელი, რომელიც უბრალოდ რეპორტაჟში რაც კაბელი, რომელიც იყო კარგად შეფუთული, უბრალოდ მე არ ვიცი, შეიძლება იმ დღეს არ დაარტყა დირექტორს დენმა, მაგრამ მეორე დღეს მოსწავლე შეიძლება უბრალოდ გადარჩნენ ფიზიკურად ესეთ გარემოში, უბრალოდ ჩვენ გავაგრძელოთ საუბარი იმაზე, რამდენად აისახება ეს მათ მომავალზე, როდესაც ადამიანს არ აქვს ტუალეტი, არ აქვს ხელისდაბანის საშუალება და უბრალოდ მთელი დღის განმავლობაში არ სარგებლობენ ტუალეტით, იმიტომ რომ გაუსაძლისი შეცდომა და მეზობლების სახლებში დადიან. ესენი საერთოდ რა საზოგადოებას მივიღებთ ჩვენ მათგან. ამაზე საუბარი გავაგრძელოთ საქართველოს დებატებისა და განათლების ინსტიტუტის ხელმძღვანელ ფსიქოლოგ თინათინ ცერცვაძესთან ერთად. მოგბრძანდით ქალბატონ თინათინ, საინტერესო არის თვითონ იმ ბავშვების დამოკიდებულება და იმ ბავშვების განწყობა, რომელსაც ყოველდღე მართლაც და საშინელ გარემოში უწევს ბრძოლა გადარჩენისთვის. მოდი ასე დავაყოთ მათ ყოფას. მოგესალმებით. მოგესალმებით მეც კიდევ ერთხელ. ეხლა კიდევ 2 სკოლის ვიდეო მინდა განახოთ, თუ რამე გამოგრჩა რეპორტაჟიდან შეგვიძლია კარგად დავუკვირდეთ. ეს არის სამეგრელოს რეგიონის სკოლები, ოქტომბერი ქვია ეს რატომღაც ჯერ კიდევ. და მეორე სკოლა არის იმავე რეგიონის, იქნება აქ სახლი. ნახოთ მათი კადრები და შემდეგ განვაგრძელოთ საუბარი. ოქტომბრის საჯარო სკოლა. როგორც ხედავთ, ეს არის ძალიან სავალალო მდგომარეობაში. აქ მე თავს ვიკავებ, რომ ესე იგი ბავშვები შემოვიყვანო და გაგვიჩილი რო ჩაატარონ. ხედავთ, რომ ეს იგი რა მდგომარეობაში არის. ეს უბრალოდ მივტყოდე, რომ ეს არის კატასტროფა. ჩემ ძირითად კორპუსში რემონტი მიმდინარეობს, იქ ფიცრებია გადარჩენილი და ამ ფიცრებით უნდა გააკეთონ ეს ადგილი. და ხო, ჭერიდან იქ ადის ხოლმე ჩემი დარაჯი და სადაც ნახავს აწვიმს, იმ ადგილზე ახალ შიფერს გააკეთებს ხო. აქ იცის ძალიან ისეთი ქარი და წვიმები და სკოლის მოაჯირები ხშირად ლპება ხოლმე და ახლა ხედავთ რომ ეს კი მაგარია, მაგრამ ქვემოთ ფიცრები კიდევ საჭირო არის. შემდეგ აი აქ ბიჯი რომელზედაც დგას სკოლის შენობა ხშირად ხდება ხოლმე აგური გამოვარდება რაღაცა, ჩვენი ძალებით ვცდილობთ რომ ეს აგური გავამაგროთ ცემენტით და იმის საშუალებებით, რომ საშიშროება არ შეიქმნას ბავშვებისთვის. კერძო სექტორი უფრო თქვენთვის ნაცნობი არის ესეთი სიტუაცია ესეთ სკოლებში, თქვენ ბევრს დადიხართ რეგიონებში, როგორც ვიცით და იქაურ მოსწავლეებს ხვდებით.
ძალიან მძიმე კადრები ვნახეთ, აი მთელი სიუჟეტი ისეთი იყო, რომ რთულია დავინახოთ მეორე მხარე ამ ყველაფრის და რაღაც პოზიტიური ვიპოვოთ, ხო? თუმცა მე ვფიქრობ, რომ აქ ჩემი ხედვა ცოტა სხვაგვარია, ხა ინფრასტრუქტურულ საკითხებს ხედავ. არა, თქვენ ადამიანების მოსწავლეს ეთყობათ თუ არა მათ განათლებას, განვითარებას ის რა გარემოშიც მათ უწევთ სწავლა. წმინდად ფსიქოლოგიური თვალსაზრისით ამ შემთხვევაში როგორც საგანმანათლებლო მიმართულებით ვატყობთ ჩვენ და მუშაობთ მოსწავლეთან ცხადია ეს ბევრ ფაქტორის და ბევრ ფაქტორში ვხედავს და აისახება ხოლმე თუნდაც ის ინტერიერი, აი ახლა არის ეს კადრები მიდის, ხო, როგორი არის ინტერიერი, როგორ ახერხებენ ბავშვები იქ სწავლას და როგორ ეუფლებიან იმ თანამედროვე ტექნიკებს, თუმცა ქალბატონთიანთი დიდი სკოლის მოსწავლეები უკვე თვლიან, რომ ეს არის ნორმა, ეს არის ყველაზე ცუდი ალბათ. ეს გარემო მათთვის არის უკვე ჩვეული. დიახ, აი რამდენიმე საკითხი შეგვეუბნები არიან, რომ კანალიზაციის ეს არის წლეულების პრობლემა, ეს არის 3 წლის კი, სხვათა შორის, როდესაც ჩვენ ჩავდივართ, აი ახლა გეტყვით, როგორი არის მოცემულობა. ორი მიმართულებით, ერთი ფსიქოლოგიურად ეს როგორ გავლენას ახდენს საგანმანათლებლო მიმართულებით და მეორე ჩვენ როგორც ვთქვათ, არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც არაფორმალურ განათლებას ეწევა და ვასწავლით და ცოტა ზემოთ საკითხებს ვეხებით, ხო, ეს საბაზისოა, დიახ და ხო და ჩვენ სადღაც ზემოთ ვართ, ხო, თითქოს და ჩავდივართ ადგილზე და ჩვენ თვითონაც ვარგებლობთ და დავდივართ აი ეს რაც სიუჟეტები ვნახეთ, ეს ის არის, რაც ჩვენ რეალობაში გვაქვს. თუმცა თქვენთვის ეს ერთჯერადია, მე რებუნდებით უკან. არა, ცხადია, მაგრამ ახლა გეტყვით ყველა ჯერზე მე პირადად როგორც იქ თქვათ, ჩასულ ადამიანს ყოველთვის მაქვს რეაქცია და ვეკითხები და ვკითხულობ რა მოცემულობა, რა სტატუს quo ამასთან დაკავშირებით. ან რას აკეთებს სკოლა, ან რას აკეთებს თქვენ, ან როგორი რეაქცია გაქვთ ამაზე, ან რა რეაგირება და უკავშირი არის თქვათ იმ პასუხისმგებელი პირებისგან, ვისთანაც თქვენ მიდიხართ. და აი, რამდენიმე საკითხს მინდა ამ მიმართულებით შევეხო. ერთი რომ ჩვენ ხშირად გვაქვს მთელი საქართველოს მასშტაბით ურთიერთობა სკოლებთან, არა ერთჯერადი. აი მივდივართ ერთ სკოლაში, მე ერთი თვის შემდეგ ორი თვის, ანუ სისტემატური ურთიერთობა გვაქვს. და ის ზუსტად ახლა ვიხსენებდი იმ სკოლებს, სადაც გამოირჩეოდა დირექცია და ადმინისტრაცია, ხელმძღვანელი პირები სკოლის, თავიანთი, როგორ გითხრათ, წარმატებული და ეფექტიანი მუშაობით, იქ ძალიან სწრაფად ხედავდით ხოლმე ცვლილებებს. ანუ იქ ინფრასტრუქტურა იყო მოწესრიგებული. არ იყო მოწესრიგებული, შესაძლოა, მაგრამ ძალიან სწრაფად აგვარებდნენ. მე მქონდა შემთხვევით, როდესაც სხვადასხვა რეგიონის სკოლებში ვეკითხებოდი თქვენ როგორ მოაგვარეთ, რომ ახლა რო სხვაგან მივდივარ და ვიცი იქ რამ გიქნებ, მათაც მე ვასწავლო, იმიტომ რომ ან ურთიერთგაზიარების მომენტი უნდა თვითონ ქონეთ, ან მოტივირებული უნდა იყვნენ თვითონ. მოკლედ იმის თქმა მინდა, რომ გარდა იმისა, რომ ასეთი მოცემულობა გვაქვს და რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი სახელმწიფო ორგანო არის ამ ყველაფერზე პასუხისმგებელი, ყველაფერი იწყება პირადი პასუხისმგებლობისგან და ის თითქოს და ის რასაც ჩვენ ვასწავლით და ძალიან მაღალ მატერიებს ვეხებით და ზემოთ მივდივართ მოსწავლეებს ან მასწავლებლებს, რას ნიშნავს სამოქალაქო აქტიურობა და რას ნიშნავს კრიტიკული და ჯანსაღი ურთიერთობა, აქედან იწყება. დიახ, და გქონიათ რომ წყალი არ არსებობს თვითონ საპირფარეშოში, ის იქ ჰიგიენას ვერ დაიწევს. არა, ეს ცხადია, მაგრამ ნახეთ, აი არაჩვეულებრივი შემთხვევა ქონდა თქვენ თვითონაც, როდესაც მოსწავლე მოიწერა. ეს ცოტა უცნაურია, რომ სკოლის დირექტორის წერილი კი არ მოგივიდათ პირობითად, არამედ მოსწავლის. თუ შეიძლება ამაზე გავამახვილოთ ყურადღება, დირექტორების გარკვეული ნაწილი და ეს უფრო მეტია ვიდრე ისეთი დირექტორები, რომლებიც იბრძვიან, რომ უკეთესი პირობები შექმნან, მალავენ. არ გვაჩვენებენ სპორტულ დარბაზს, არ შეგვიყვანეს შიგნით, გონებიან, რომ ყველაფერი მოწესრიგებელია. ვაიმე, შნური არა, აქ დენს ვერ და რა ესეთი დამოკიდებულება რატო არის? თვითონ ინარჩუნებენ რატო ვინმე გააკეთებს ამაზე, იმიტომ რომ მე მქონდა ზუსტად იგივე შემთხვევები, მართლაც აღშფოთებული ვიყავი ზოგან სანიტარულ-ჰიგიენური ზომებით და მე ჩავდივარ იქ იმისათვის, რომ ბავშვებს რაღაც განათლება მივცეთ არაფორმალური მიმართულებით და დავხვეწოთ და თანამედროვე ტექნოლოგიებს ვაზიაროთ და ხელს ვერ იბანს ბავშვი, ან ვერ მიდის თქვა სხვა საჭიროებისათვის. არა, შიშის და მეცაც გეტყვი. არა, ისტორიულად თქვათ, ახლა შიშის სინდრომი არსებობდა ჩვენთან ყოველთვის და არის ძალიან გამძაფრებული და მე მგონია რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაბიჯები, საითაც კერძო სექტორთან თანამშრომლობით უნდა წავიდეთ, არის ამ სისტემის, აი ამ ასე ვთქვათ, რაღაცა წნეხების რაღაცნაირად მობილიზაცია, იმიტომ რომ შობელს ეშინია დააფიქსიროს პრობლემა, იმიტომ რომ მე არ გადაეკიდონ მის შვილს, დირექტორი მალავს პრობლემას, იმიტომ რომ არ მოხსნან, რესურს ცენტრი შესაძლოა არ გეუბნებოდეს, იმიტომ რომ ის არ მოხსნან და ასე ვთქვათ, რაღაცნაირად მთელი სისტემის ვერტიკალი არის რაღაცნაირად აი ესეთი დაძაბული შიშის. როგორ შეიძლება არავის არაფრის შეეშინათ, ეს იქნება თანამშრომლობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. თუ არ ითქვა პრობლემა, თუ არ გაერთიანდნენ მშობლები, მოსწავლეები, მუნიციპალიტეტი, ახლა სადაც წყალმომარაგება არ არის, მოგეხსენებათ, ჩვენ იქ რა უნდა გავაკეთოთ, ხო?
ამიტომ უნდა წახვიდე მუნიციპალიტეტთან, მშობლებთან ერთად. იცით რა, მოდი ესეც ვთქვათ რა, რომ მშობლებს მაგალითად განსაკუთრებით ქალაქში არ ეზარებათ დაწერონ განცხადება, რომ უნდათ მისი შვილის მაინც და მაინც ამ სკოლაში მოხვედრა. მოდი ახლა ნუ ვიდავეთ, რამდენად საჯარო სკოლები ხარისხით განსხვავდებიან, რომ ღირდეს ამდენ ბრძოლად. აი კონკრეტულად თბილისში და იმედი გვერდ იყოს უბანში სკოლა, მაგრამ უნდათ იქ. როცა ეუბნები, რომ ეს არაფრით არ განსხვავდება სინამდვილეში მისგან. არც განსაკუთრებული რეაბილიტაცია აქვს, არც განსაკუთრებული, მაგრამ უნდა ამაზე არის დავასრულებ კიდე. არ ეზარებათ წავიდნენ და დაწერონ განცხადება პარლამენტში ან სხვაგან, რომ უნდათ კონკრეტულად ამ მასწავლებელთან ჩავხდეთ თბილისის რეგიონს, სადაც ამბულატორიაში სწავლობენ, არჩევანი არ აქვს. მშობლები არიან ძალიან ძლიერი ძალა. იმის არჩევანი ხო აქვს, რომ დაწერონ სკოლებთან, რომ ერთად გამოვამჯობენ. მე და თქვენ გვაქვს იმის საშუალება, რომ ალტერნატიული სკოლა შევარჩიოთ ჩვენი შვილებისთვის. სოფელ ეწერის სკოლას ისევე როგორც მარნეულის და გარდაბის არ აქვს მაგალითად. ერთადერთი სკოლა აქვს, რომელსაც ტუალეტი არ აქვს და მე უბრალოდ დასასრულს მინდა ამოვიკითხო სახალხო დამცველის რეკომენდაციაში, რომელიც სამინისტროში გამოაგზავნა 28 ივნისს, წერია, რომ ეს პრობლემა პირველ რიგში უქმნის ჯანმრთელობის პრობლემას ქმნის მოსწავლეების და წერია, რომ ჯანმრთელობის დაცვის პრობლემა ბავშვის ცენტრალური ნერვული, იმუნური, რეპროდუქციული და სხვა სისტემის ჩამოყალიბების პროცესშია და განვითარების გარკვეულ ეტაპზე გარემო ფაქტორების ზემოქმედებით შესაძლოა შეუქცევადი ზიანი მიაყენოს ბავშვს. ცივამიჩი მსგავს პირობებში ტუალეტით სარგებლობა შესაძლოა შარდსასქესო სისტემის ანთებითი დაავადების გამომწვევი მიზეზი გახდეს და აქ ჩამოთვლილია შემდეგ უფრო მძიმე შედეგები, რაც შეიძლება მოყვეს. ჩვენ ვერანაირად ვერ ვიცავთ ამ ბავშვების უსაფრთხოებას. ერთ ვიტყოდი რა, უბრალოდ რომ დასასრულს დასკვნის სახით ის არის, რომ ჩვენ შეგვიძლია ეს ხმამღაღადებელი არ დარჩეს უდაბნოს და შინა თქვათ, რომ სანამ არ დაიწყება ამჯაჭვური რეაქციის უკუსვლა, რომელზეც საუბრობდით, ანუ პასუხისმგებლობის განცდა ძალიან ადვილია გადადება პასუხისმგებლობის ხმებზე და ძალიან რთულია, ანუ დღეს რა თქმა უნდა თავისი წვლილი განათლების სამინისტროს აქვს, თქვათ პასუხისმგებლობისაც არის მუნიციპალიტეტის სკოლას და პირველ რიგში მაინც იწყება ხელმძღვანელებისგან, მასწავლებლებისგან და მოსწავლეებისგან ეს ყველაფერი. ისინი როგორ დააყენებენ ამ საკითხს და მართლაც რისთვის დავდივართ ჩვენ და რას ვასწავლეთ, ხო აი ამ მიმართულებით ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, როგორ წარმოაჩენენ, როგორ დაასაბუთებენ ამ ყველაფერს ისინი. ამ თემაზე საუბარი უსასრულოდ შეგვიძლია, იმიტომ რომ პრობლემა არის ნამდვილად მწვავედ გასამწუხაროდ საქართველოში. იმედია მოგვეცემა ამის შესაძლებლობა მომავალში. ახლა რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ ვისაუბრებთ